პოლიტიკური ვითარება შეიცვლება, რა თქმა უნდა, თუ რაღაცა უცნაურობა მოხდა თავისებურად და თუ არაფერი არ მოხდა, არ მოხდება და პლანეტებზია ყველაფერი და წინასწარ დაწერილია ესე როგორ გითხრა რაღაცა სულელური პასუხია მე ვიცი მაგრამ თქვენ თუ აპირებთ გამოსვლას აქციაზე 27-ში მე არა ღმათ არ ვიღებ მონაწილეობას საერთოდ როგორ ფიქრობთ შეიძლება ამ აქციებით პოლიტიკური ვითარება საქართველოში აქციებით ალბათ არა და აქციებს თუ რაიმე სერიოზული მოყვება მაშინ ნახოთ არა არ არ ვიცილო, არ ვიცი. არა დედა. ქართული ოცნების აქციები 2025-დან. სრულიად აპოლიტიკური ვარ და არ მაინტერესებს პოლიტიკა. თუ შეცვლის აქციები ზოგადად ქვეყანაში პოლიტიკური ხელებს ქონიერებს. არ ვიცი. არ ვაპირებ გამოსვლას. არა. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია და ძალიან ბევრი ხალხი გამოვა, ძალიან ბევრი. იმიტომ რომ ეს კაცი მარტო სიტყვით არ არის, ანუ საქმეებით არის ცნობილი და მართლა კარგი ქართველია და ძალიან ბევრი ხალხი გავა. მე შვილთან ერთად წამოვალ აუცილებლად. როგორ ფიქრობთ, შეიძლება საქართველოს პოლიტიკურ ვითარებას ეს აქცია? და ვარ ვიცი. მოსკოს არ ვიცი. არა. როგორ თუ შეცვლის ეს აქცია მის საქართველოს პოლიტიკურ ვითარებას? მე მგონი უნდა შეიძლება. თქვენ აპირებთ მოსვლას? ვესტერ. Ну, ჩემი აზრით კი შეცვლის, იმიტომ რომ ერთადერთი რეალური კანდიდატურა დღესდღეობით საქართველოსი და ოპოზიციაში ვინც არის, ეს არის ივანიშვილი და რა ვიცი, ყოველდღე მაგაზია დებატები ავტობუსში, მეტროში და ყველგან და ჩემი აზრით შეცვლის. მე პირადად მივდივარ აქციაზე, ჩემი მეგობრებიც.